ქუჩის ბიჭები მსმენელთან შესახვედრად ემზადება ჰიტები, რომელიც ჯერ კიდევ 20 წლის წინ შეიქმნა და განახლებული რეპერტუარი. ამჯერად ბენთან ერთად მელომანებს ბათუმის პიაცაზე 1 აგვისტოს ელიან. ქუჩის ბიჭებს შორენა კოპალეიშვილი ესაუბრა. Сарепетицио сирцеში ქუჩის ბიჭების განბათუმის პიაცაზე 1 აგვისტოს მოსული მსმენელისთვის ბევრი სიურპრიზი იქნება. ყველაზე მასშტაბური ცოცხალი კონცერტისთვის 4-კაციანი ბენდი For Friends სპეციალურად ამ სოლო კონცერტისთვის შეიკრიბა. მსმენელი ბევრი ცნობილი და უცნობი სიმღერების ახალ ვერსიებს მოისმენს. ქუჩის ბიჭებთან ერთად პიაცაზე მათი მეგობრებიც წარსგებიან. 4-ვე წევრი სოლო სიმღერებსაც შეასრულებს. თუმცა ბევრი რამ კონცერტის საღამომდე მსმენელისთვის სიურპრიზად რჩება. Пиацазе ძალიან მაგარი კონცერტი იქნება, რაც თავარია დრაივი და ენერგია სცენიდან წამოვა უამრავი, აი ძალიან დიდი. ძალიან დიდი იმედი გვაქვს იმისა, რომ უკან ისევე დიდი ემოცია დაგვიბრუნდება და მე ვთვლი, რომ ეს კონცერტი ძალიან ბევრ რამეს განაპირობებს შემდგომ უკვე, შემდგომ ჩვენ მუშაობას. 2-3 წლის უკან ჩვენ გვქონდა კლუბური კონცერტი, მაგრამ რამოდენიმე წელია, სავარაუდოდ 7-8 წელია ჩვენ ბათუმში არ გვქონია ესეთი მასშტაბური კონცერტი. ჩვენ დავარქვით ქუჩის ბიჭები, იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს ქუჩის ქუჩაში ბუნებრივია, ყველა ახალგაზრდა გადის ქუჩაში და რაღაც ქუჩის ნოსტალგია წამოვიღეთ სცენაზე. ასე დაიწყო მათი ისტორია. ისინი ყველგან მღეროდნენ. სიმღერაც 20 წლის წინ ბორჯომის ქუჩებში განსაკუთრებულ ყურადღებას და აღფრთოვანებას იწვევდა. სიმღერას Boys to Men-ი ასრულებდა. ერთ-ერთი პირველი სიმღერა იყო, რომელიც ჩვენ გავშალეთ ხმებში. ბორჯომის პარკში რა თვითავით ხომ რეპეტიციის მერე მივდიოდით, ხო? რა ბუნებრივი აღ, პატარა ბიჭები ყავით, გოგოები მოგწონდა რაღაც და იქ რა დავჯდებოდით აი ეს კამზე, იქ მღეროდით ხომ აი ამ სიმღერას. მიზანი იყო ის, რომ ჩვენ გვინდოდა ჯგუფი ყოფილიყავით, ყარი ჯგუფი, რომელიც გამოვიდოდა სცენაზე. მათ ენთუზიაზმს ჰქონდა ერთი მთავარი მიზანი, რომელიც მალე რეალობად იქცა. ქუჩის ბიჭების სიმღერამ ქუჩიდან სცენაზე გადაინაცვლა და უამრავი მსმენელის გული დაიპყრო. უკვე ხმამაღლა იმაზე საუბრობენ, თუ რა იქნება 20 წლის შემდეგ. ხალხსაც ვაკეთებ, გვინდა რომ საზღვარგარეთ გავიტანოთ და ქართველებს, ანუ ქართველ ემიგრანტებს მოასმენინოთ ჩვენი სიმღერები და ცოცხალი კონცერტები. ამასთან ერთად, სანამ საზღვარგარეთ გავიტანთ, გვინდა რომ საქართველოს ყველა დიდ ქალაქში ჩავატაროთ ეს კონცერტი. We play classical music.
1 აგვისტოს ქუჩის ბიჭები ამჯერად ბათუმიდან სმენას მათ დაბრუნებაზე სათქმელს ცოცხალი კონცერტით უამბობენ. მათ ძველ გუშემატკივარს კი ეს კონცერტი 20 წლის წინ დააბრუნებს.